Ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს პროექტების დირექტორი გიორგი კაჭარავა გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემში დავით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. Მოდით მოკლედ შევაფასოთ ზოგადად მთავრობის თქო შესრულებული სამუშაოს 16 წელს თავად მთავრობა წელდება ევროკავშირში შეფასებას, თუმცა თქვენ როგორ შეაფასებდით რა მიმართულებებს გამოყოფთით ასე ვთქვათ. Გიორგი, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულიად საქართველოს მიულოცო უვიზო რეჟიმის შემოღება და ყველა ადამიანს, ვინც იყო ამ დიდ საქმეში მიულოცო თქვენს. Ჩართული მოულოცო მასალას მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროკავშირის კუთხით. Ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ბიზნეს ურთიერთობის კუთხითაც, გამარტივებს მიმოსვლას მოკლევადიანი ვიზიტებისთვის. Რაც შეეხება მთავრობას, მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარეობდა აქტიური კომუნიკაცია, შეიქმნა DCFTA-ს სამუშაო ჯგუფი, რომელსაც იყო ჩართული ბიზნეს ასოციაციებიც, ასევე ჩაქრთეს ასოცირების დღის წესრიგის შემუშავების პროცესში. თუმცა გადაცემის დასაწყისში აღინიშნა ეს საერთო ვებგვერდი DCFTA.gov.gr შეიქმნება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება და გუშინ ერთ-ერთ ხდომაზე EBRD-ის ხელშეწყობით იყო გამართული DCFTA-ს ადაპტაციის პროგრამის კუთხით. რეკომენდაცია გაუწია, რომ ამ ვებგვერდზე ასევე კომბინირებული იყოს ახალი ვებგვერდი, რომელიც გაეშვება ახალ მომავალში EU for Business EU, რომელიც ასევე მოიცავს იმ პროგრამებს, დახმარების პროგრამებს, რაც საცითვალისინებს ევროკავშირის ტექნიკური დახმარების კუთხით და სხვა მიმართულებებით და კომბინირებული იქნება ყველა ეს დახმარების მიმართულებით. თვითონ და საბჭოს საქმიანობაზე და ცენტრის საქმიანობაზე რომ ვისაუბროთ, ბატონო გიორგი, რა სახის სამუშაო გაწია 2016 წელს? მთავარი გამოწვევა რა არის ამ შემთხვევაში? მაინც ის რომ არ გვაქვს საექსპორტო ხარისხიანი პროდუქცია ევროპისთვის, ვერ ვაწარმოებთ ასე თქვა, თუ არის დარგების შერჩევის პრობლემა, ასე თქვა, მაგალითად სოფლის მეურნეობა, რომელიც შეიძლება რომ სხვა უფრო ისეთი ამს უკვე დარგები არსებობს, რომელიც რეალურად რომელსაც ექნება პერსპექტივა ევროკავშირის ექსპორტის. მოგახსენებთ გასული წლის ღონისძიებიდან გვინდა აღნიშნოთ გერმანიაში ჩატარებული ბიზნეს ფორუმი. პრემიერ-მინისტრი მონაწილეობდა და გვაქვს კონკრეტული შედეგი და ეს შედეგი გარკვეულწილად ხელს შეუწყოს მომავალში ბიზნეს ურთიერთობის განვითარებას და საერთო წარმოების განვითარებას. რა შედეგი ვისაუბროთ? მაგალითად იყო პროგრედ ბანკის ხელმძღვანელობა წარმოდგენილი და პროგრედ ბანკის ხელმძღვანელობა მიიღო გადაწყვეტილება IAP საკრედიტო რესურსი მიეცა ადგილობრივი ბანკისთვის, პროგრედ ბანკის ფილიალისთვის და თქვენ წარმოიდგინეთ, მართალია მაღალი დიდი ოდენობის შეხებზია საუბარი. შესაძლოა უკვე გაიცეს 6% წლიური საპროცენტო განაკვეთით. ეს იმას ნიშნავს, რომ ბიზნესი უკვე აღარ იფიქრებს აი წნეგზე, რაც მოდის საპროცენტო განაკვეთებზე ბიზნეს განვითარების კონტექსტში. ხელმძღვანელობა ერთ-ერთი პრობლემა. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც შეიძლება იყოს, ეს არის ფინანსებთან ხელმოწყობა. Да, ეს გარკვეულწილად წიგადგმული ნაბიჯია, რაც შეეხება ჩვენს განვითარების მიმართულებას, მინდა აღვნიშნო ახალი რეალობა, რაც წარმოიქმნა საქართველოში წლების განმავლობაში ძალაში შევა ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება. Და ეს განსაკუთრებით დიდ შესაძლებლობას აძლევს საქართველოს გახდეს ჰაბი წარმოებისა. შეიძლება ვიფიქროთ თუნდაც საფეიქრო მრეწველობის განვითარებისთვის, აი გაიქცეს რამოდენიმე, შეიძლება საჭირო იყოს 20-10 საწარმოს გახსნა, რომ მიიღოს საქართველოს დიდი შეკვეთები, თუნდაც ცნობილი ბრენდებიდან როგორც Gucci, Zara ასე შემდეგ. ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ახლა რამდენი საწარმოა სულ თუ გქფთ ეგ იმ? სულ რაღაც 5-6 საწარმოა, მართალია იღებენ ესე ვთქვათ მონგოლერის შეკვეთებს, 3 საწარმო მუშაობს მიმართულებით, თუმცა არის ესე ვთქვათ ნიშა, რომ განვითარდეს შეკვეთა როგორც მახსოვს, იყო ერთ-ერთი ბრენდი სპორტული, რომ აჭარაშია. დიახ, ეს მიმართულება შეიძლება უფრო განვითარდეს არსებული რეალიების გათვალისწინებით, მით უმეტეს წლების განმავლობაში აქტიური ჩართულობით მთავრობის და სხვა მოთამაშეების თურქეთთან შემოვა კუმულაციის პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, რომ თურქეთიდან შემოტანილ პროდუქციაზე გავრცელდება ის წესი, რომ ჩაითვლება წარმოებულად საქართველოში და შეძლებს გავიდეს ეს პროდუქცია ევროკავშირის ქვეყნებშიც. აი თავად ბიზნესი როგორ იყენებს შესაძლებლობებს, რომელსაც გვაქვს DCFTA გვაძლევს? ანუ მათი მხრიდან როგორია დამოკმაყოფილებელი ეს აქტივობა, რომელიც აქვს კერძო სექტორს? ჩვენი პრაქტიკის მიხედვით, ჩვენს მიერ ჩატარებული ბიზნეს ფორუმების კუთხით შეგვიძლია დავასვათ, რომ ძირითადად ქართულ წარმოებებს აქვს მოცულობების პრობლემა. რო შევიდეს ესე თქვა დიდ ქსელებში, რა თქმა უნდა, შესაძლებელი კონტრაქტის გაყიდვა. სტაბილური მიმწოდებლები არ ვართ. მოცულობის პრობლემა იქნება, თუმცა არის ცალკეული ექსპორტის მაგალითები, მაგალითად
ჩვენი ხელშეწყობით უკვე დაიწყო კონსულტაციები ჰოლანდიასთან და გერმანიასთან ჩურჩხელის ექსპორტის კუთხით, რაც უცხოხილი იყო ადგილობრივი ბაზისთვის, ასე ვთქვათ. Არის რა თქმა უნდა ბრენდის ექსპორტის შემთხვევები, სლოვაკეთში, გერმანიაში გაიზარდა ღვინო, დასავლეთ ევროპის ბაზარზე შედის, ასე ვთქვათ, დიდ ბრიტანეთში, ჰოლანდიაში, გერმანიაში, რაც გაცილებით რთული მიმართულება, ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის, იმიტომ რომ დასავლეთ ევროპაში ნაკლებად ცნობადია ქართული პროდუქცია და აქტიური მარკეტინგია საჭირო გაყიდვის გასახურცებლად. ამ შემთხვევაში, თქვა, სოფლის მეურნეობას რომ დააბრუნდეთ მის ექსპორტო პოტენციალს ევროკავშირში. ამ შემთხვევაში რა გეზი უნდა ავირჩიოთ ჩვენ ნიშური პროდუქტები, ღვინო და თხილი, ეს არის ტრადიციული საექსპორტო პროდუქტები, რომელიც გადის არა მარტო ევროპის ბაზარზე, თუმცა აი ახალი საექსპორტო პროდუქტების ძიებისკენ უნდა მიემართოთ ჩვენი ძალები, უნდა იყოს ეს პროდუქტები ნიშური, აი დეფიციტის პრობლემა ხსენთ, მიწოდების, სტაბილური მიწოდებლები არ ვართ ევროპელებისთვის და შეიძლება კიდე ეს არის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი, ვთქვათ. ანუ უნდა გავიტანოთ მოცულობებში მცირე ეს პროდუქტებს უნდა მიაქციოთ ყურადღება, თუ უნდა იმუშაოთ იმაზე, რომ მაქსიმალურად მეტი მოცულობის პროდუქტი შევქმნათ საექსპორტო ქვეყანაში. მოგახსენებთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის თხილი, რა თქმა უნდა, რომელსაც მეორე ადგილი უჭირავს ექსპორტში, თუმცა საინტერესოა, რომ ხორციელდება ჩირის ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში და ახალი წარმოებები შეიძლება განვითარდეს ამ კუთხით, თამალფუჭებადი არ არის ეს პროდუქცია და შეიძლება ამ თქვით მიაღწიოთ შედეგებს. თუმცა კლასტერების შექმნა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, გაფართოებას, ესე ვთქვათ, მეწარმეთა ძალების გაერთიანებას, უფრო ადვილი იქნება ბრენდირება, პოზიციონირება და შესაბამისად შედეგების მიღწევა. ანუ 2016 წელთან შედარებით 2017 წელს რას ელით თქვენ, ასე ვთქვათ, იქნება თუ არა რა მიმართულებებით ელით ყოველ შემთხვევაში წინსვლას 2017-ში? ფიქრობ, რომ არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის სექტორზე უნდა გაკეთდეს აქცენტი, არამედ სხვა მიმართულებებზეც, თუნდაც იყო მაგალითები ცხოველების ავეჯის წარმოების, რაც ძალიან წარმატებული იყო. მაგალითისთვის ჰაბი ვახსენე გადაცემის დასაწყისში, ევროკავშირსა და ჩინეთს შორის ვაჭრობის დაახლოებით 93-98% მოდის ინდუსტრიულ პროდუქციაზე, მხოლოდ 2%-ია სასოფლო სამეურნეო. ეს ნიშა შეიძლება მოძიებული იქნეს გარკვეულწილად და რაღაც მიმართულების განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის 50%-ზე არის მეტი არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში, შეიძლება ეს გარკვეულწილად შეიცვალოს, თუ განვითარდა ის სხვა მიმართულებები, რასაც პერსპექტივა გააჩნდა. რაც შესწავლა უნდა იქნეს ახლა. ჩავეწილოთ, ასე ვთქვათ, იმ 93-98%-ში. დიდი მადლობა. გიორგი კაჭარავა იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისაც, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს პროექტების დირექტორი.